არის ვინეთ სხვადასხვა ინფორმაციები სხვადასხვა უცხოებიდან. მე როგორც კომისიის თავმჯდომარე მინდა მივესალმო პროკურატურის გადაწყვეტილებას, რომელმაც ორ საქმეზე დაიწყო ძიება. მათ შორის არის ნაციონალი აქტივისტის ქალბატონი დელაშვილის ცემის ფაქტი სახუმეთში, სოფელ სახუმეთში. ეს არის ძალიან მკაფიო გზავნილი ყველასთვის ადგილობრივ დონეებზე. არ შეიძლება ერთი ამომრჩეველი უტყამდეს მეორეს, იმიტომ რომ მეორე ამომრჩეველი სხვას უჭერს მხარს. ეს არის ელემენტარული ცივილიზებულობის პრინციპი, რომლის დაცვა გვევალება ყველას. არ შეიძლება ერთი ქართველი უტყამდეს მეორეს, რატომ უჭერს ქვეყანას მხარს. ამ ცემის ფაქტზე პროკურატურამ დაიწყო გამოძიება კიდევ მეორე საქმეზე და უნდა ითქვას, რომ ეს არის უპრეცედენტო, როდესაც შუბახსოვს წინახელისუფლება ყოველთვის ხელსაფარებდა ხოლმე იმ ადამიანებს, ვინც ცემდა ოპონენტს და პოლიტიკურად განსხვავებული აზრის მქონე ადამიანს. ამ მხრივ ჩვენ გვაქვს პროგრესი და მკაფიო გზავნილებს ვაგზავნით თბილისიდან ადგილობრივ დონეებზე. თუმცა ადგილობრივ დონეებზე, რა თქმა უნდა, არის გარკვეული ნერვიული ფონი. მე მინდა მოუწოდო, როგორც კომისიის თავმჯდომარემ, ყველა ადგილობრივი თვითმმართველობის ხელისუფლების წარმომადგენელს, რომ შეინარჩუნონ მაქსიმალური სიმშვიდე, რომელი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლებიც არ უნდა იყონ ისინი, და მისცენ საშუალება ჩვენი პარტიების კანდიდატებს, რომლებიც თანასწორუფლებიანი კანდიდატები არიან, რომ პოლიტიკური შეჯიბრი გაიმართოს ამ ორი თვის განმავლობაში მაქსიმალურად მშვიდ გარემოში. ნერვიულობა, ემოციები და ნერვოზული ფონი არ წაადგება ჩვენი ქვეყნის მშენებლობის საქმეს. კომისიამ გადაწყვიტა, რომ რამდენიმე წელისგან შემდგარი ჯგუფი, რომელშიც შედის კომისიის თავმჯდომარე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, პროკურატურა, ინფრასტრუქტურების მინისტრის პირველი მოადგილე და რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, ჩვენ ამ კვირაში ვესტუმრებით ბოლნის, რომ ადგილზე ვნახოთ, რა პროცესები მიმდინარეობს. ამასობაში კიდევ ერთხელ მოუწოდებ ადგილობრივ ხელისუფლების ორგანოს, თბილისიდან დაწყებული რაიონებით დამთავრებული, რომ თავი შეიკავონ საკადრო გადაადგილებებისგან, შეაჩერონ ის იმპიჩმენტის პროცედურები, როგორც კომისიამ რეკომენდაცია გასცა წინაკვირაში, რაც შეიძლება იყოს წამოწყებული, რათა კიდევ ერთხელ ვინაობ ორი თვის მანძილზე ჩვენს კანდიდატებს ჭირდებათ მშვიდი გარემო, რომ შვიდ გარემოში მიიტანონ მოსახლეობამდე გზავნილები, რაც მათ